ხატნა ჩვენ თვალსვადევნებთ არაჩვეულებრივ პრეზენტაციებს ძალიან შთამბეჭდავს რომელიც ქვენი კოალიციის ეგიდით იმართება სხვადასხვა ქალაქში მართლაც მოდის ენერგია მართლაც მოდის ცვლილებების შინი ხარია ნუ სხვებსაც აქვთ ასეთი ეხლა მარტო გამოჩეულები თქვენ არ ხართ მაგრამ ნამდვილად შთამბეჭდავი ხართ თქვენ ახარ ხართ თქვენ გულგზავნებით ენერგიას თავადაც ხო მე მაინტერესებს ის რაც ხდება აი ამ კადრებს მიღმა, რასაც ჩვენი აუდიტორია ხა თვალს ვერ ადევნებს, ყველა შეხვედრაზე ვერ ხვდება, ხომ? რა არის აქტუალური დღეს საზოგადოებაში? ის რისი მოსმენაც მათ ეს ყველას ვკითხე, გარდა იმისა, რომ თქვენ დასავლური ორიენტაცია გაქვთ, თქვენ აპირობას იძლევით, ის რისი მოსმენაც მათ სჭირდება? დაპირებების თვალსაზრისით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ძალიან მიხარია, რომ პირადად ვარ თქვენთან და განსაკუთრებულად მახსოვს ეს ჩართვა, როცა პირველად გავბედე და გამოვჩნდი თქვენს ეთერში. ძალიან დიდი მხარდაჭერა მივიღე, მაშინ განსაკუთრებული და ძალიან განსაკუთრებულად მახსოვს. მიხარია, რომ ჩავერთე ამ საარჩევნო კამპანიაში, ჩემთვის უმნიშვნელოვანესი იყო და ძალიან მიხარია, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ცვლილებებსაც მალე ვიხილავთ და ამ გამარჯვებასაც ვიზეიმებთ. ხშირად მეკითხებიან და თქვენს ვკითხოთ ალბათ, რატო არა ასე ოპტიმისტურად განწყობილი, ეს იგრძნობა ძალიან საზოგადოებაში. მე ესე ხშირად და ინტენსიურად რეგიონებში ვერ დავდივარ, როგორც ჩემი კოლეგები, მაგრამ სადაც ვახერხებ და ვარ და რა სივრცეშიც ვარ და რამდენ ადამიანსაც ვესაუბრები, ეს ცვლილების მოლოდინი იგრძნობა და იგრძნობა ეს უშიშრობა, ასე ვთქვათ, ანუ რაღაცა სიფრთხილე ყოველთვის იგრძნობა და 20-20 წლის არჩევნები ძალიან კარგად მოსულ, მაგრამ მაშინ მაგალითად ასეთი ძაფრი იმედი კი მქონდა, რომ შევცვლიდეთ, მაგრამ ასეთი განცდა, რომ აუცილებლად შეიცვლებოდა ხელისუფლება, მართალი რომ გითხრათ, არ მქონია და არც ვამბობდი ესე ხშირად. ეხლა ეს იგრძნობა, მაგრამ ხშირად სკეპტიციზმი, რაც არის საზოგადოებიდან, რასაც კითხოს ცომენ, არის რამდენად მოვახერხებთ ჩვენ ოპოზიცია, რაც კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბებას და ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ არ ქონია ჩვენს ქვეყანაში კოალიციური მმართველობის გამოცდილება. ეხლა ქართული ოცნება რომ მოვიდა გაერთიანებული კოალიციით, ეს კოალიციური მმართველობის ნამდვილად არ იყო, არ შეთანხმება იყო. კი, დავარქვით, ერქვა კოალიცია, მაგრამ არ შეთანხმება იყო, არც ერთობლიოდ მიიღებოდა გადაწყვეტილებები და ძალიან სწრაფად გახდა ქართული ოცნება დომინანტი პარტია კი და თავად იღებდა გადაწყვეტილებას. ეხლა სულ სხვა ვითარება, ეხლა მოლოდინია და კითხვა რამდენად შეძლებთ ჩვენ სინამდვილეში, ნუ ჯერ კითხვა იყო რამდენად შეძლებენ ეს კოალიციური ცენტრები საერთოდ ამ კოალიციურების შენარჩუნებას და ერთმანეთთან რამდენად არიან გადაწყვეტების მიღებაში თანასწორი და მომავალშიც რამდენად შეძლებენ ერთად მუშაობას, იმიტომ რომ განსხვავებულები ვართ. ჩვენი კოალიციაც შედგარია განსხვავებული პარტიებისგან და ადამიანებისგან, ისევე როგორც ძლიერი საქართველო მაგალითად და სხვა კოალიციები, ხო? ამიტომ ეს კითხვა არსებობდა. ეს კითხვა თითქოს უკანა პლანზე გადაიწია, იმიტომ რომ ჩანს, რომ თანამშრომლობა გამოგვდის კი არაპირიქით ძალიან განსხვავებული კამპანია ყველა ცენტრს, ვპასუხობთ გამომრჩევლების შეკითხვებს, მაგრამ ეხლა არის ესეთი ფრთხილი შეკითხვა, რამდენად შევძლებთ კოალიციური მთავრობის ფორმირებას, რამდენად დავიცავთ ქართულ ქარტიას პრეზიდენტის მიერ შემოთავაზებულს და რამდენად შევთანხმდებით პრემიერობის კანდიდატს. ეს რაღაც აქტუალური საკითხი გახდა. ეს არ ნიშნავს, რომ ხა წინა საარჩევნო მანდამის უნდა დასახელდეს კანდიდატი, თუმცა ჩვენი კოალიცია ამის წინააღმდეგი არ არის და ძალიან თანამშრომლობს პრეზიდენტთან და ერთ-ერთი მთავარი საკითხია ჩვენს გზავნილებშიც ქართული კარტის დაცვა და ამ ხელმოწერის ერთგულება. რომ შესაძლებლობა არის ამის. არის, თუ პრეზიდენტი ასე გადაწყვეტს, ჩვენ წინააღმდეგი ამის არ ვართ. შეიძლება მართლაც გააჩინოს. ვისაც ის სიტყვის. არა, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს, უნდა შევთანხმდეთ და კარგია, რომ ეს პროცესი დაიწყო. ამ ეტაპისთვის შეთანხმება არ არის. არა, შეთანხმება არ არის. მაგრამ დღეს დაიწყო თქვენამდე. დღეს შეხვედრა იყო, ხათში დეტალები მე არც ვიცი ყველა დეტალი და დახურულია შეხვედრები, მაგრამ არ გამოვრიცხავ, რომ არჩევნებამდე შესაძლებელი იყოს, თუმცა მგონია, რომ უფრო პრაქტიკული და უფრო მარტივი მოლაპარაკებები შესაძლებელი იყოს არჩევნების შემდეგ, როცა ყველა კოალიციას თავისი ზომა, წონა, მანდატების რაოდენობა იქნება და ასახული იქნება ეს ამ მრჩევლის მიერ. ახლა თქვენ თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ პრეზიდენტმა მაინც დაასახელოს, მიხედავთ იმისა, შეთანხმება თუ არ იქნა, არა მგონი. არა, თქვენ დადებით პასუხს. არა, მე მგონი, რომ პრეზიდენტი საკმაოდ პრაქტიკულად უყურებს ამ პროცესს, ის ხედავს, რომ უნიშნელოვანესია, ანუ რითაც დაიწყეს აპარე, უნიშნელოვანესია, რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ეს პოლიტიკური ცენტრები, 4-ვე ცენტრი შესაძლებლობას, ანუ შეუძლია 4-ვე ცენტრს შეთანხმების საფუძველზე შექმნან კოალიციური თ
მთავრობა და შეთანხმდნენ ამაზე. ხედავს პრეზიდენტ რამდენად მნიშვნელოვანი ეს და არ მგონია თუ შეთანხმება ვერ შედგა, მან დაასახელოს კანდიდატი და საჯაროდ ისაუბროს ამ თემაზე. ამის მოლოდინი რამდენად კანდიდატი რომ მას ყავს ეს არის ფაქტი. მას ალბათ მოაზრებული ყავს უნდა თქვა კიდევაც მას რომ მოაზრებული. მაგრამ მე არ მონაწილეობ ამ პროცესში და არ მგონია რომ სწორი იყოს რაღაცა ჩემ. თუმცა იცით ვინ არის. დაახლოებით ხო ალბათ პოლიტიკურმა ელიტამ იცის ალბათ დაახლოებით. ანუ ჩვენც გვაქვს რაღაც ინფორმაცია, მაგრამ ხო ამის დასახელება ეს იმდენად ფაქიზი პროცესია, ნუ ხშირად აი მაგალითად შეთანხმების პროცესი რო გამოაცხადა პრეზიდენტმა გახარიას და ლელოს კოალიციას შორის, მე თავიდანვე ვიყავი სკეპტიკურად გაწყობილი, იმიტომ რომ ყველაფერი ხდებოდა საჯარო განცხადებებით და ეს პროცესს აზიანებს. მე ვფიქრობ, რომ მოლაპარაკებები ნებისმიერ მით უმეტეს პრემიერზე მოლაპარაკება ძალიან დიდ ხანს და ხანგრძლივად უნდა ხდებოდეს სახურულ კარს მიღმა, გადაიხედოს უნდა ყველაფერი და შემდეგ უნდა გაკეთდეს საჯარო განცხადებები. საჯარო განცხადებების მოლაპარაკების დაწყება აზიანებს მათ. ეს პრინციპი შეიძლება გამოცდილებადაც გამოდგეს, რაც გამოვიდა ლელოს და კახარიას შემთხვევაში. კი. რომ შეთანხმების რაღაც კონტურები თუ უკვე არ ჩანს, როგორც კონკრეტულ შეიძლება ბოლომდე ყველაფერ შეთანხმებული არ იყოს, მაგრამ ისიც კი უნდა იყოს შეთანხმებული, რომ საჯარო განცხადებებს ვწაუბრობთ. ახლა პოლიტიკა ერთგვარი რაღაც პერფორმანსიც არის, არ არის მხოლოდ ის, რომ საჯარო განცხადებებით შეიძლება მოახერხოთ მოლაპარაკება. შარმიშელის პროცესი გავეხსენოთ თუნდაც, ხო? ყველაფერი ხდებოდა სახურულ კარს მიიღო, ჩვენ საჯარო ამბერვამეს ვერ ვამბობდით, მაგრამ რაღაც კონტურები რო გამოიკვეთა, მერე დავიწყოთ უკვე საჯაროთაც კამათი და დისკუსია და დებატი. მოლაპარაკებები მე ეხლა მით უმეტეს ძალიან ფაქიზი პროცესია ეს მოდი პრეზიდენტთან რაც მიმდინარეობს და თან საჯარო კამპანია გარდა იმისა რომ ცოტა დარჩა. ცოტა დრო დარჩა, მაგრამ არის არჩევნების შემდეგაც დრო რომ შეიძლება. მე მგონი რომ ნორმალურ ესეც პრაქტიკული უკვე მას შემდეგ რაც ყველა თავის წონას ზუსტად გეთანხმებით, მაგრამ ესეც მისი პრაქტიკულობის ანუ რამდენად პრაქტიკულია, მანამ არჩევნებამდეც უნდა მოინჯოს ერთმანეთთან ლაპარაკების პროცესში რა შეგვიძლია რა შეგვიძლია, მაგალითად ვინ იქნება თეორიული კოალიციიდან შეიძლება ხო პრეზიდენტი ერთმანეთთან შეიძლება მან თუ ეს როლი მოირგო, რომ იყოს არბიტრი ამ პროცესში და მედიატორი, მე მამას მივესალმები, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს გამოცდილება ერთმანეთთან საუბრის პარტიებს. ეხა იმდენად ფრაგმენტირებული ვიყავით, რომ საზოგადოებას მოლოდინიც არ ქონდა, რომ პოლიციური ცენტრები შეიქმნებოდა, მაგრამ ეს ჩვენ შევძელით და ეს მაძლევს იმ ოპტიმიზმის საფუძველსაც, რომ დარწმუნებული ვარ, რომ კოალიციური მოლაპარაკება არ იქნება რთული ჩვენთვის უკვე. მაგრამ კი, ჩვენ არ გვაქვს გამოცდილება, ძალიან დიდია ქართულ პოლიტიკაში ამბიციები, განსაკუთრებით ქალ პოლიტიკოსებს სერჩე დღეს გამიხარდა რომ ერთადად ქალები იყვნენ მოლაპარაკების პროცესში. და კი გვჭირდება ალბათ მომლაპარაკებელი მედიატორი და თან მით უმეტეს რომ ის არის უპარტიო არბიტრია, არავის პოზიციის მხარეს არ არის და ეს დაეხმარება პროცესს ვფიქრობ. კი, ის ხედავს ამ მასში თავის როლს და მეც ხედავ მასში. სხვა შორის ფაქტი რომ უკვე ოპოზიცია არჩევს პრემიერობის კანდიდატს უკვე ასხივებს იმ იმედს. მე მგონია რომ თქვენ თავდაჯერებულები ხართ გამარჯვებაში. ჯერაში. აი, ხშირად არის კითხვა, რა ჭირდება ამ მომრჩევას. კი, ამ მომრჩევას რა თქმა უნდა ჭირდება დეტალები, რას ვაპირებთ ჯანდაცვის სისტემაში, განათლების სისტემაში, ეკონომიკაში, სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მგონია ამ არჩევნებში კონკრეტულად ენერგია, რომელსაც ელოდება ამ მომრჩევლები. ენერგია იმ პოლიტიკოსებისგან, რომლებიც აპირებენ მართონ ეს ქვეყანა მომავალში, იმიტომ რომ ქართულ მოცემებს სრულად გააჩერა ქვეყანა და შეატრიალა რუსეთისგან, არაფერი არ ხდება ამ ქვეყანაში. ის რეფორმებიც კი, რაც წინა ხელისუფლების დროს იყო დადებული ვიცი თუ გვერდზე გადავწერთ იმ პრობლემებს რაც მე შექმნეს ქვეყანაში რის გამოც გაისტუმრეს ხელისუფლებიდან ის რეფორმებიც კი რაღაც ინერციით მიდიოდა ქართული ეკონომიკის პირობებში არაფერი ახალი არ შემატეს ამ პროცესს და ბოლოს გაჩერდა ეს ყველაფერი ერთ-ერთი ესეთ თვალსაჩინო მაგალითი ჩემთვის არის რეესტრი სრულიად შეცვლილია ვითარება, რა იყო და რა არის იუსტიციის სახლში. იუსტიციის სახლში პროფესიონალიზმი მომსახურება, სისხარტე მომსახურეობის შეკითხვა, ანუ ეს ელემენტარული მაგალითია და არა ერთხელ მომისმენია მოქალაქეებისგანაც და მე თვითონაც ვნახე ეს პროცესი. სხვა ტიპის რეფორმები რაც მოგწონდა, ქართულმა თმა პრაქტიკულად ყველაფერი ეს სტაგნაციაში მოქცა, გააჩერა და დაიწყო ქვეყნის შეტრიალება და ეხლა უკვე თუ ის მოახერხებს და იმედი მაქვს რომ არა რო ხელისუფლებაში დარჩეს სტაგნაცია და პირდაპირ ქვეყანამ გახდება რუსული მართლობის ქვეყანა და ჩვენ არანაირი თავისუფლება, არანაირი პროფესიონალიზმი, არავითარი იმედი და არავითარი მომავალი აღარ იქნება განხილვის და პოლიტიკური დღესასწრების და გონიერო ამას ხედავენ ამ მრჩევლები და საზოგადოება ამას ხედავს. ეს საუკეთესო კონფიგურაცია
თქვენი აზრით, ვინც შექმნის კოალიციურ მთავრობას, როგორი იქნება არის თქვენთვის საუკეთესო ვერსია? შეხედეთ, ჩვენ უსმენთ გახარიას წარმომადგენელს, რომელიც ფაქტობრივად გამოხატავს სურვილს, შესაძლოა ეს ბუნებრივი სურვილია, რომ ის იყოს, მისი პარტია იყოს მთავარი ცენტრი, რომელიც თუმცა ალბათ არარეალისტურია ეს და თავადაც ციციან გახარიას. თუმცა მათ აქვთ რაღაცა ტიპის მოდელები, რომელზეც საუბარია, რომ თუ კი აქეთ და იქით ვერ მიიქნება და ჩვენ ცოტანი და ჩვენი გეთქმები იქნება გადამწყვეტი, აქ ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ინიციატივა. ხო, მე არ ვეთანხმები ამ მიდგომას, იმიტომ რომ ოპოზიციის მხარეს გამოკითხვები შეიძლება ზუსტად პროცენტები ასე არ დაჯდეს, არჩევნები ყოველთვის განსხვავდება, მაგრამ ტენდენციები ხო ვიცით, დაახლოებით ერთი ახლოს მდგომით რიცხვები იქნება, ანუ პროცენტები და მანდატების რაოდენობა არ იქნება ძალიან განსხვავებული. არ მგონია, რომ გადამწყვეტი ერთ რომელ გადამწყვეტი ხმა, ასე ვთქვათ, ერთ რომელიმე კოალიციას ან ერთ რომელიმე კოალიციურ ცენტრს კონდეს და ამაზე იყოს მერე დამოკიდებული კოალიციის შექმნა. ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც ექნება ხელში იმის შესაძლებლობა, რომ ოპოზიციის მხარეს შექმნას უმრავლესობა, ანუ კოალიციის მთავრობა ამას არ გააკეთებს, დაიშჯება მომრჩევლისგან, ჩემი აზრით. ამიტომ არ მაქვს მოლოდინი, რომ ამას რომელიმე პოლიტიკური პარტია გააკეთებს ოპოზიციას. სწორედ ეს მინდა ვიკითხო. იმიტომ რომ თუ არ შეიქმნა კოალიციური მთავრობა, ეს ნიშნავს კრიზისს, ეს ნიშნავს რეგარეშე არჩევნებს და მომავალ არჩევნებს თუ ასეთი ვითარება დადგა, ის პოლიტიკური ცენტრი ან პარტია, რომელმაც გამოიწვია ეს კრიზისი, აუცილებლად დაიშჯება არჩევნებზე მომრჩევლის მხრიდან. როგორ დღეს ამომრჩეველმა გადაწყვიტა, უმრავლესობით მოიყვანა ის ძალები, შეცვალა ხელისუფლება და შენ კრიზისს ქნე და კი, რომ ეს რომელიმე პოლიტიკური პარტია უნდა ივანიშვილს ექნება მიმართულებით ძალისხმევა ფინანსურის ჩათვლით. ვინაა ივანიშვილი? რა პროცესები, როდესაც რაღაცნაირად ინდივიდუალური მუშაობა თამაშია როლი ჩორის. თუმცა მე მაქვს მოლოდინი, რომ თუ ჩვენ შევძლებთ და დიდი სხვაობით იქნება გამარჯვება ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის და ამის დიდი შანსია, რომ დიდი იყოს სხვაობა, ბიძინა ივანიშვილი ძალიან მალე დაყავს ფარხმას. თუ ეს სხვაობა იქნება პატარა, რა თქმა უნდა, მაშინ ყველა ვერსიაზე შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ დიდი სხვაობის შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს ძალიან შეეშინა. დიდი მადლობა.